სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელია და კახეთის გუბერნატორი ირაკლი შიოლაშვილი დედოფლის წყაროში შირაქის ველზე ხორბლის მოსავლის აღების პროცესს დაესწრნენ. წელს საქართველოში ხორბლისა და ქერის რეკორდული მოსავალია, რასაც კლიმატურ პირობებთან ერთად სათესლე მასალის დამუშავებაში თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებამ შეუწყო ხელი. წინასწარი პროგნოზით წელს ქვეყანაში ხორბლის მოსავალი 166.000 ტონაზე მეტი იქნება. სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება მართლეული კულტურების ჯიშთა გამოცდის პროექტი, რაც ქვეყანაში გამოცდილი ჯიშ შების გავრცელებას უზრუნველყოფს. მოსავალი არის ძალიან კარგი, ეს არის იშვიათი მოსავალი, რომელიც ძალს მივიღეთ. პრაქტიკულად გასამაგებულია კახეთში მოსავალი შაშანძელზეთან შედარებით. ჩვენ ვფიქრობთ, მომავალზეც კიდევ უფრო კარგი შედეგები გვექნება. დაახლოებით საქართველოს მასშტაბით ველოდებით 175-დან დაახლოებით 180,000 ტონამდე. ეს როგეხსენებათ, რომ წლები ამდენი მოსავალი არ ყოფილა. თამამად შეიძლება ითქვას, რომ მთელი საქართველოს ტექნიკა მობილიზებულია უკვე კახეთში, იმიტომ რომ აქტიურ ფაზაში არის კახეთში მოსავლის აღება. მოსავალი არის ძალიან უხვი. აქედან გამომდინარე საჭირო შეიქმნა დამატებითი ტექნიკის მობილიზება. დღეის მდგომარეობით ჩვენ პრაქტიკულად შეფერხება არ გვაქვს.